ძლიერმა წვიმამ ქუთაისში მოსახლეობა დააზარალა. უხინალექის გამო გამთენიისას მოვარდნილმა ღვარცოფმა წერეთლის ქუჩაზე მოსახლეობის საცხოვრებელ ფართებში შეაღწია. დატბორილია ეზოები, სახლების პირველი სართულები და დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ნივთები. წყლის სიმაღლე 1 მეტრამდე აღწევდა. ადგილზე დილიდანვე მუშაობდნენ საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის თანამშრომლები. ქუთაისის მერიაში ზარალსი თვლიან. მეძინა შემოვარდა წყალი, დამისველდა ზურგი და რავდეთი უკვე სავსე იყო. დილის საათები ვარ იყო ყოფილიყო, ჩათვალეთ რომ სვერპლი იქნებოდა. განცხადება რამდენი ჩამომიმასკენთ, არანაირი რეაქცია არა. არცეთი მხრიდან. მოვლიენ ასე გაწმინდავენ რაღაცას იზამეთ, всё, წავლიე. უხმა ნალექმა წერეთლის ქუჩის რამოდენიმე ოჯახის სარდაფში წყალი შევიდა, უხმა ნალექის შედეგად შევიდა წყალი. ამ ეტაპზე მუშაობს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, რომელიც სარდაფიდან ტუმბავს წყალს. შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც ითვლის სარდაფს და ადგილობრივი თვითმართველობის მიერ შესაბამისად იქნება დახმარება გაწეული აღნიშნულ ოჯახებზე.